ფირმასო გალბატონებო და ბატონებო ჩემო პატა, მე მგონი დადგა დრო რომ სტუდიაში მოვიწვიოთ სტუმარი. ხმებიც ისმის. კი. სტუმარი კარ სტუმრები გამოდის საბოლოო ჯამში და ნახავს ამა ჩვენი ტელემაყურებელი და რა თქმა უნდა დღეს ყველასთვის განამარტო ქართველებისთვის სოფლიოსთვის სასიამოვნო და საინტერესო სტუმარი გვყავს. სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი და არაჩვეულებრივი მამა როგორც უყურებ ეს. არაჩვეულებრივი მამა. სოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი ლაშა ტალახაძე. მადლობა ბიჭებო, მადლობა.